უნდა გავაკეთო შედარება კომპანია Greenway-ის აი ამ საოცარ სუნამოსა და აი ამ ორიგინალ Gucci-ს გილთის შორის. ესენი ორივე ერთი და იგივე სუნამოა, ორივე ტუალეტის წყალია, ორივე არის 30 მილიგრამიანი. განსხვავება ის არის, რომ ეს სუნამო, რომელსაც კომპანია Greenway აწარმოებს, არის 36 ლარი და 10 თეთრი მისი ფასი, ხოლო მისი ფასი 270 ლარია. ვსაუბრობ 30 მილიგრამიან სუნამოებზე. და ალბათ ბევრი თქვენთაგანი ეხლა იტყვის, რომ ის ორიგინალია, ეს არ არის ორიგინალი. მინდა გითხრათ, რომ კომპანია Greenway-საც, რა თქმა უნდა, აქვს ორიგინალი სუნამოები. კომპანიას თვითონ აქვს მისი საწარმო, სადაც მზადდება ორიგინალი სუნამოები და სხვათა შორის მინდა გითხრათ, ერთმანეთისაგან ვერ ვანსხვავებ, იმდენად მდგრადი, კარგი სუნამოა. თუ გინდა რომ იყო თავდაჯერებული, თუ გინდა რომ იყო განსხვავებული, მაშინ აირჩიე აი ეს სუნამო. ნუ გადაიხდი ზედმეტს, იმიტომ რომ აი ეს უკვე დაიცალა, სულ რამოდენიმე წვეთია დარჩენილი, მას უკვე მოუწევს ნაგავში გადაგდება და რაში გადავიხადე 270 ლარი შეფუთვაში. სუნამოს წყალი ერთი და იგივეა და იცლება, გადავაგდებ, არ დამენანება. კიდევ და კიდევ ვიტყვი, შეფუთვა სამკაული არ არის, რომ კისერზე ჩამოვიკიდო და თავი მოვიწონო. ორივეს ბედი საბოლოოდ ნაგავში გადაგდება დაცლის შემდეგ. და 270 ლარად მე დაახლოებით 7-8 ცალ აი ამ შეფუთვა სუნამოს ვიყიდი და თუ მათ შორის განსხვავება არ არის, რატომაც არა. შევიძინოთ ხელმისაწვდომი, ბიუჯეტური და მოვიწონოთ თავი ყველგან და ყოველთვის.